გამარჯობა. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მე კამაღალდაძე ვარ და დღევანდელ გადაცემაში შემდეგ თემებზე გიამბობთ. რუსული სტილის კანონები, ავტორიტარების იარაღი სამოქალაქო საზოგადოების შესაძღუდად. ამერიკის კონგრესში რუსული ავტორიტარიზმის გაკვეთილებზე იმსჯელეს, მათ შორის საქართველოში მიღებულ კანონზეც. ამერიკელი იურისტი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონს უნგრულ ანალოგს ადარებს, რომელიც ევროსასამართლომ დისკრიმინაციულად მიიჩნია. როგორ შეიძლება იმოქმედოს ამერიკის მიერ საქართველოსთან ორმხრივი ურთიერთობის გადახედვამ ქვეყნისთვის თავდაცვის კუთხით გაწეულ დახმარებაზე და საბოლოოდ საქართველოს თავდაცვის უნარიანობაზე. ინტერვიუ ვიცეპოლკოვნიკ ჰამილტონთან. დარჩით ჩვენთან. ავტორიტარული იარაღი სამოქალაქო საზოგადოების შესაძღუდად. ასე აფასებენ სამართლის ამერიკელი და ევროპელი სპეციალისტები უცხოეთის აგენტების შესახებ კანონმდებლობას, რომელიც რუსეთში 12 წლის წინ მიიღეს და წლების განმავლობაში რამდენიმე სხვა ქვეყნის მთავრობამაც გამოიყენა. ანალიტიკოსები, რომლებიც ამერიკის კონგრესში ჰელსინკის კომისიის მიწვევით წარდგნენ, ამბობენ, რომ გამჭვირვალობის საჭიროება ის არგუმენტია, რომელსაც მთავრობები ხშირად უბრალოდ კრიტიკული ხმების ჩასახშობად და შესავიწროებლად იყენებენ. მიზანში კი ამერიკისა და ევროპის მიერ მხარდაჭერილ ორგანიზაციებს იღებენ. საქართველო ყირგიზეთთან, სლოვაკეთთან და უნგრეთთან ერთად განხილვის მთავარი თემა იყო. რუსული სტილის კანონები, ავტორიტარების იარაღი სამოქალაქო საზოგადოების შესაძღუდად. ამერიკის კონგრესში რუსული ავტორიტარიზმის გაკვეთილებზე იმსჯელეს, მათ შორის საქართველოში მიღებულ კანონზეც. ამერიკელმა და ევროპელმა ექსპერტებმა ყირგიზეთში, უნგრეთში, სლოვაკეთში და საქართველოში ამოქმედებული თუ განხილვის სხვა ეტაპზე მყოფი კანონები მიმოიხილეს და ყველა მათგანი ორი სიტყვით შეაფასეს: რუსული სტილის. გარდა იმისა, რომ 2012 წელს რუსეთში უცხოეთის აგენტების შესახებ მიღებული რეპრესიული კანონმდებლობა ყველა მათგანს დროში უსწრებდა, ანალიტიკოსების თქმით, მთავარი, რაც ამ კანონებს რუსულ კანონად აქცევს, მათი მსგავსი მიზანია. კანონი, რომელიც საქართველოში მიიღეს, რუსულის მსგავსია იმ გაგებით, რომ მისი მიზანი სამოქალაქო საზოგადოების კონტროლია. ქართული კანონის მიზანია ბევრად უფრო გაურთულოს არამომგებიან ორგანიზაციებს კანონიერი ქმედებების და ფუნქციების შესრულება. ის ძალიან ბევრ შეზღუდვას აწესებს მათთვის, ვინც დაფინანსების 20% მაინც უცხოეთიდან იღებს და სამოქალაქო საზოგადოებისთვისაც შემზღუდავი ეფექტი აქვს. ქართული ოცნების ყოფილი მრჩეველი და კოლუმბიის უნივერსიტეტის პროფესორი ამბობს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ყველაზე მკაფიოდ არიან ამ კანონის თუ ხელისუფლების სამიზნეში, სწორედ ის ორგანიზაციებია, რომლებიც ქვეყნის პროდასალურ გზაზე სვლას უწყობენ ხელს. ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის მიღება კი ცალსახად მხოლოდ რუსეთისთვის ხელსაყრელ პროცესებს იწვევს. ჯასმინ კამერონი ამბობს, რომ ავტორიტარულ მთავრობებს არ სურთ დემოკრატიის გავრცელება, არ სურთ საკუთარ ქმედებებზე პასუხისგება. ამიტომაც იყენებენ სხვადასხვა მეთოდს იმისთვის, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ კითხვის ნიშნის ქვეშ არ დააყენოს მათი მოქმედებები და დარღვევები. მთავარი ისაა, რომ ამ კანონით რუსეთის მთავრობა ცდილობს თავიდან აირიდოს საკუთარ ქმედებებზე ანგარიშვალდებულება. ამ კანონის მთელი არსი ისაა, რომ მთავრობა სურს დაასუსტოს სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან მისი უმთავრესი ფუნქციის შესრულება, მთავრობის ქმედებების კონტროლი და მათ ცუდ ნაბიჯებზე ანგარიშვალდებულების დაყენება. ადამიანის საერთაშორისო უფლებების იურისტი რუსული სტილის კანონების თითქოს გამომართლებელ არგუმენტად ამერიკულ, ეგრეთ წოდებულ ფარასთან შედარების პრაქტიკაზეც საუბრობს. კამერონი ამბობს, რომ დიდი განსხვავებაა რუსული სტილის კანონების მიზანში, რეგულაცია ანგარიშვალდებულების გაქრობისთვის გამოიყენონ, და იმაში, რომ ამერიკაში უცხო ქვეყნის პოლიტიკური ინტერესების გამტარი ორგანიზაციები ვიწრო სამართლებრივი ნორმით დარეგისტრირდნენ. ფარა ნაცისტურ პროპაგანდასთან საბრძოლველად შეიქმნა. ეს იყო მისი საკანონმდებლო განზრახვა, რომ იუსტიციის დეპარტამენტს გამოევლინა ის უცხოელი აქტორები, რომლებიც სხვა ქვეყნის ინტერესებს ატარებდნენ. ეს განსხვავდება ქვეყანაში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების დარეგისტრირებისგან. ამასთან, 1938 წელს კანონის ამოქმედებიდან დღემდე დეპარტამენტი მას ძალიან ვიწროდ და კონკრეტულად, ასევე ძალიან იშვიათად იყენებს და აღასრულებს. მაშინ, როდესაც მაგალითად ქართულ კანონს მთავრობა იყენებს სამოქალაქო საზოგადოებას
საზოგადოების კონტროლისთვის პოლიტიკური იარაღად. ეს ორი განსხვავებული რამაა. ამასთან ფარა არ არღვევს ადამიანის საერთაშორისო აღიარებულ უფლებებს. აღიარებულია გამონაკლისი, რომ ყველას შეუძლია მიიღოს მონაწილეობა პოლიტიკურ ცხოვრებაში. მაშინ, როდესაც რუსული სტილის კანონების თაობაზე, მათ შორის ქართული კანონის შესახებ არსებობს ძალიან ბევრი შეშფოთება ფუნდამენტურ უფლებებთან, გამოხატვის გაერთიანების, პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის და სხვა თავისუფლებების შესახებ. ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ექსპერტები ამბობენ, რომ ის, რაც ეგრეთ წოდებულ უცხოეთის აგენტების კანონებს რუსული სტილის კანონმდებლობად აქცევს, მათი რეალური მიზანი, მასშტაბი და აღსრულების პრაქტიკაა. ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. სხვადასხვა ქვეყანაში მიღებულ მსგავს კანონებს ოპონენტები ხშირად რუსულ კანონს უწოდებენ. სულისკვეთებისა და მიზნის მსგავსებასთან ერთად სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს კანონები ერთმანეთისგან სხვადასხვა დროსა და ეტაპზე, ასევე ადგილობრივი კონტექსტის გათვალისწინებით განსხვავდება. ამერიკელი იურისტი და მკვლევარი მაქსიმ კრუპსკი 10 წელზე მეტი ხნის განმავლობაში რუსი უფლებადამცველების უფლებებს იცავდა. ის შედარებითი სამართლის სპეციალისტია და სხვადასხვა ქვეყანაში სწორედ ეგრეთ წოდებული აგენტების კანონების მოქმედებას სწავლობს. საქართველოში მიღებული კანონი მას უნგრულ ანალოგს აგონებს. ეს კანონპროექტი კი 3 წლის წინ ბუდაპეშტმა მას შემდეგ გაიწვია უკან, რაც მანამდე ევროპულმა სასამართლომ დაადგინა, რომ ის დისკრიმინაციული და ევროკავშირის კანონმდებლობასთან შეუსაბამო იყო. მაია ქვარცხავა გაგვაცნობს ექსპერტის მოსაზრებებს. უცხოეთის აგენტის კანონი ამა თუ იმ სახით ათეულობით ქვეყანას აქვს, მაგრამ მათი შედარება და დაპირისპირება დასავლეთის და ყოფილი საბჭოთა სივრცის ქვეყნებში რთულია, რადგან ისინი ერთმანეთისგან ძლიერ განსხვავდება, ამბობს ამერიკელი მკვლევარი და იურისტი მაქსიმ კრუპსკი. მისი განმარტებით საერთო მათ შორის მხოლოდ კანონის ავტორთა რიტორიკაა, რომ კანონი ეროვნული უსაფრთხოების განმტკიცებას და ქვეყნის სუვერენიტეტის უცხოეთის გავლენისგან დაცვას ემსახურება. განსხვავებები კი ძალზე კომპლექსურია, როგორც კანონის შინაარსის, ბუნდოვანების, ისე მისი სტრუქტურის, დამსჯელი მექანიზმების თუ გამოყენების მხრივ. რაც შეეხება ქართულ კანონს, ის კრუპსკის აზრით უფრო უნგრულ ანალოგს გავს, ვიდრე რუსულს. უნდა ვთქვა, რომ ქართული კანონი შინაარსით უფრო უნგრულ კანონს მაგონებს. ვერ დავეთანხმები იმ აზრს, რომ ის რუსული კონსტრუქციისაა. თუმცა მესმის, რატომ უწოდა მას ხალხმა რუსული, კანონის გამოყენების საშიშროებიდან გამომდინარე. ამ დროს შინაარს თუ შევხედავთ, ჩემი აზრით ის რუსულზე მეტად, გაცილებით უფრო მეტად გავს უნგრეთის მიერ 2017 წელს წარმოდგენილ კანონს. აუცილებელია ისიც აღინიშნოს, რომ უნგრული კანონი გაიწვიეს მას შემდეგ, რაც მართსაჯულების ევროპულმა სასამართლომ დაადგინა, რომ ის ევროკავშირის კანონმდებლობას არ შეესაბამებოდა, არღვევდა ადამიანის ინდივიდუალურ უფლებებს, შეკრებისა და გაერთიანების თავისუფლებებს. მათ კანონსაც მსგავსი კონსტრუქცია ჰქონდა. თუ კი არასამთავრობოები გარკვეულ დაფინანსებას უცხოეთიდან იღებდნენ, უცხოეთის აგენტად უნდა დარეგისტრირებულიყვნენ. სახელიც მსგავსი ჰქონდა. ეს იყო არა აგენტების, არამედ გამჭვირვალობის კანონი. ახლა საქმე ისევ გვაქვს მსგავს ქართულ კანონთან, ანალოგიური კონსტრუქციით. ოღონდ უკვე ვიცით, რომ მსგავსად კონსტრუირებული კანონი არღვევს რიგითი ადამიანის უფლებებს, არასამთავრობო ორგანიზაციათა უფლებებს და ასე შემდეგ. ის მის კითხვა, მაშ რატომ უნდა არსებობდეს ამ ფორმის, ამ ვერსიის კანონი, როცა წინასწარ ვიცით, რომ მართსაჯულების ევროპულ სასამართლოს ამ საკითხზე დადგენილება უკვე გამოტანილი აქვს. ამერიკელი იურისტი აღნიშნავს, რომ ქართველი ხალხი სამართლიანადაა შეშფოთებული ამ კანონის დამტკიცების გამო, რადგან კანონი არ ითხოვს უცხოეთის გავლენის, მისი ინტერესების გატარების მტკიცებულებას და დასკვნას ორგანიზაციის მხოლოდ მცირე ნაწილით დაფინანსებაზე აფუძნებს. მისი განმარტებით, ამის საპირისპიროდ შეერთებულ შტატებში მოქმედი ფარა ითხოვს მტკიცებულებას, რომ არსებობს კავშირი აგენტს და მთავრობას შორის. ის ზედმიწევნით გარკვევით აყალიბებს უცხოეთის აგენტის აქტივობასაც. აგენტი უნდა მოქმედებდეს უცხოეთის სახელმწიფოს სახელით ან მისი კონტროლის ქვეშ. კრუპსკის თქმით, ეს კანონმდებლობის უმნიშვნელოვანესი შემადგენელი ნაწილია. სახელმწიფომ უნდა დაასაბუთოს, რომ აგენტს ნამდვილად აქვს კავშირი უცხო ქვეყნის ხელისუფლებასთან, უცხოეთის ძალებთან და მათ ინტერესებში მოქმედებს. თუმცა ეს არ ხდება ქართული კანონის შემთხვევაში. ქართულ ხალხს სამართლიანად აქვს შეშფოთება და შიში, რომ ეს კანონი რიგითი ადამიანის უფლებებს შელახავს, შეზღუდავს ქვეყნის დამოუკიდებელ მედიას. უზარმაზარი ნიადაგი ამ შიშების არსებობის, რადგან საქართველოს შემთხვევაშიც კანონში არის გარკვეული ბუნდოვანება. მას არ აქვს გამოკვეთილად ჩამოყალიბებული კონსტრუქცია. კარგად არ არის განსაზღვრული, თუ რა ტიპის კავშირზეა საუბარი უცხოეთის მთავრობასა და მედიას, სამოქალაქო აქტორებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის.
კანონის მიხედვით მთავრობას მის ოფიციალურ წარმომადგენლებს არ სჭირდებათ იმის მტკიცება, რომ ეს ორგანიზაციები ან მედიის საშუალებები უცხოეთის ძალების ინტერესებს ატარებენ, ან მისი კონტროლის ქვეშ არიან. ამისთვის დაფინანსების მცირედი ნაწილის წყარო საკმარისია. ეს ძალზე უსამართლო კონსტრუქციაა, რადგან რუსეთის გამოცლების მსგავსად, თუ კი დამოუკიდებელი მედია ხარ და მცირე შემოსავალი მაინც უცხოეთიდან შემოგდის, მაშინ უცხოეთის ძალების ხელში ავტომატურად მათი ინსტრუმენტი ხდები. ეს არამარტო სრულიად უსამართლო კონსტრუქციაა, არამედ კანონის ხარისხიანობის მხრივ, არალეგალურიცაა. ეს უკანონობაა და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ფუნდამენტურად უსამართლო კანონია. უცხოეთიდან შემოსავლებისა და ხშირად გრანტების წყაროს შეზღუდვით, ორგანიზაციებს ვეღარ ექნებათ არამარტო საკუთარი მიზნების მიღწევის საშუალება, არამედ ხშირ შემთხვევაში საზოგადოებრივი ინტერესების, რიგითი ადამიანების მომსახურების შანსი და არსებობის შანსაც კარგავენ. როგორ შეიძლება იმოქმედოს ამერიკის მიერ საქართველოსთან ორმხრივი ურთიერთობის გადახედვამ ქვეყნისთვის თავდაცვის კუთხით გაწეულ დახმარებაზე? ამ კითხვით ამერიკელ თადარიგის ვიცეპოლკოვნიკს ბობ ჰამილტონს მიუმართეთ. ის წლების განმავლობაში საქართველოში სხვადასხვა პროგრამის ფარგლებში მუშაობდა და თავდაცვის სისტემას, მის გამოწვევებსა და უპირატესობებს კარგად იცნობს. ამბობს, რომ საქართველოს მმართველი გუნდის მიერ დასავლური გზიდან გადახვევის თაობაზე მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილება რამდენიმე წლის წინ უკვე აშკარა იყო და ის სამხედრო კუთხით გასატარებელი რეფორმების უგულებელყოფაში ყველაზე მეტად გამოიხატებოდა. ნახეთ ინტერვიუს მცირე ნაწყვეტი ახლა ჩვენს ეთერში, სრულ ინტერვიუს კი გაეცანით ვებგვერდზე amerikis.com. ამერიკის სახელმწიფო მდივანმა საქართველოსთან ორმხრივი ურთიერთობის გადახედვის თაობაზე განაცხადა. საინტერესოა, რამდენად აისახება ეს სამხედრო პარტნიორობაზე. თუმცა მანამდე გვითხარით, რა წვლილი შეიტანეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და სხვა მოკავშირეებმა საქართველოს თავდაცვის ძალების გაძლიერებაში. საქართველოსთან ამერიკის სამხედრო პარტნიორობის ხანგრძლივი ისტორიის განმავლობაში ამერიკამ ნამდვილად ასობით მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩადო საქართველოში, მის თავდაცვის სამინისტროში. ვფიქრობ, საქართველოს თავდაცვის ძალებმა ერაყსა და ავღანეთში ოპერაციებისას ეს საფასური სრულად გადაიხადეს, როცა ამერიკელთა გვერდით იბრძოდნენ. იქნებოდა ეს 2003-2008 წლებში ერაყში, თუ 2009 წლიდან მისიის ბოლომდე, 2021 წლამდე ავღანეთში. თუმცა ბოლო წლებში ნათელი გახდა, რომ ამერიკის სამხედრო დახმარება და ინვესტიცია საქართველოში არ იყო მომგებიანი. ნაყოფიერი იმ კუთხით, რომ საქართველო გამხდარიყო ნატოსთან უფრო მეტად თავსებადი, რომ საქართველოს გაეტარებინა ის ცვლილებები, რეფორმები, რაც აუცილებელია, რომ მას შეეძლოს დამოუკიდებლად შეინარჩუნოს ის სამხედრო შესაძლებლობები, რომელიც ამერიკის დახმარებით შეიქმნა. ჩემი იქ მუშაობის ბოლო პერიოდში 2020-2022 წელს საქართველოს თავდაცვის მზაობის პროგრამა დასრულდა. ამ პროგრამის მიწურულს ნათელი იყო, რომ საქართველო უბრალოდ არ გააკეთა ბევრი ის, რამ რაპირობითაც ამერიკის დახმარების მიღებას დათანხმდა. ამ შემთხვევაში კონკრეტულად თავდაცვის მზაობის პროგრამის ფარგლებში. თუმცა მიუხედავად ამისა, ამერიკამ საქართველოს მიანიჭა კიდევ უფრო ფართო პროგრამა, უფრო ხანგრძლივი და მასშტაბური, სახელად საქართველოს თავდაცვისა და შეკავების გაძლიერების ინიციატივა. ამ კუთხით ნამდვილად არ გვინახავს მოტივაცია იმისა, რომ საქართველოს გაეტარებინა მტკივნეული რეფორმები, რომელთა გატარებასაც თავიდან დათანხმდა, რომლებიც აუცილებელია იმისთვის, რომ უზრუნველი იყოს ამერიკის დახმარებით ადგილზე შექმნილი შესაძლებლობების დამოუკიდებლად შენარჩუნება. ამბობთ, რომ ცვლილება ნათელი გახდა ბოლო წლებში. უკავშირებთ ამას რამე პოლიტიკურ მოვლენას, ან დროთა განმავლობაში გვითხარით, როგორ ვითარდებოდა ეს პროცესები დინამიკაში? ნამდვილად ვფიქრობ, საქართველოს თავდაცვის მზაობის პროგრამის მიზანი, რომელიც 2018-2021 წლებში ხორციელდებოდა, მართებული იყო. და ეს განსხვავებული იყო ორი მიზეზით. პირველი, ეს იყო ამერიკის სამხედრო დახმარების პირველი პროგრამა, რომელიც უშუალოდ იყო მორგებული და შექმნილი საქართველოს ტერიტორიული თავდაცვის შესაძლებლობების აშენებაზე. ამერიკის დახმარების წინა პროგრამები მერცილად მიზნად ისახავდა ისეთი შესაძლებლობების შექმნა გაძლიერებას, რაც ქართველებს სწორედ ერაყსა და ავღანეთში მისიებში სჭირდებოდათ. მათ შორის მაგალითად აჯანყების საწინააღმდეგო ოპერაციების ჩატარება ამერიკელებთან ერთად და ასე შემდეგ. 2006-2008 წლებში, როცა მე საქართველოში თავდაცვის თანამშრომლობის ოფისის მეთაურად მუშაობა დავიწყე, გარკვევით და კონკრეტულად გვეკრძალებოდა ის, რომ დავხმარებოდით მათ მაგალითად საავიაციო შეტევების, ტანკების, არტილერიის თუ ამ კუთხით წვრთნით ისეთი რამით, რაც ერახში არ იყო საჭირო და რაც რუსების მხრიდან შეიძლებოდა აღქმულიყო, როგორც ასე ვთქვათ, ზედმეტად პროვოკაციული ნაბიჯი. ფიქრობ, დროთა განმავლობაში ჩვენ ვნახეთ, რომ რუსების პროვოცირებას სისუსტე ახდენს და არა ძალის ჩვენება. მოკლედ რომ ვთქვათ, ასეთი მიდგომა იყო ერთგვარი რისკის თავიდან აცილების მცდელობა ამერიკისა და საქართველოს სხვა დასავლელი პარტნიორების მხრიდან. თუმცა თავდაცვის მზაობის პროგრამა, რომელიც 2018 წელს დაიწყო, განსხვავებული იყო.
ის უშუალოდ საქართველოს ტერიტორიული თავდაცვის შესაძლებლობების გასაძლიერებლად იყო შემუშავებული და მოიცავდა ინსტიტუციურ კომპონენტსაც. ეს არ ყოფილა მხოლოდ ტაქტიკური წვრთნები. ეს იყო წვრთნებთან ერთად საქართველოს თავდაცვის ინსტიტუტებში ამ შესაძლებლობების შენებაც, რაც მნიშვნელოვანია. თუმცა სინამდვილეში თავდაცვის მზაობის პროგრამაც დასრულდა როგორც სხვა ყველა მხოლოდ წვრთნის პროგრამა. მე იქ ამ პროგრამის ბოლო წელიწადზე მეტხანს ვიყავით და სხვების გეტყვიან, რომ ის მხოლოდ საწვრთნელ პროგრამამდე ჩამოქვეითდა. 2021 წელს, როდესაც პროგრამა დასრულდა, ძალიან ცოტა რეფორმა იყო გატარებული ინსტიტუციურ დონეზე. მაგრამ ვფიქრობ, ამერიკის დახმარების მიმართ საქართველოს მიდგომა პოლიტიკური საკითხი იყო. ჩემი აღქმით ეს დაახლოებით 2019 წლის ზაფხულის მოვლენების პერიოდში დაიწყო. ეს იყო დრო, როდესაც საქართველოს მთავრობამ გავრილოვის ინციდენტის გამო დაასკვნა, რომ დასავლეთი მოწინააღმდეგე იყო, რომ ავტორიტარიზმი, სამოქალაქო საზოგადოებისა და არასამთავრობოების შევიწროება და მართველობის რუსული მოდელი უნდა აერჩიათ. და როდესაც ხელისუფლების პოლიტიკურმა ნაწილმა ეს გადაწყვეტილება მიიღო, ამ მიდგომამ თავდაცვის სამინისტროშიც შეაღწია. თუმცა ეს მართლაც არასდროს ყოფილა სამხედრო პერსონალში, ადამიანებს, რომლებსაც სამხედრო ფორმა აცვიათ, თავდაცვის ძალებში. მაგრამ მიუხედავად ამისა, თავდაცვის ძალებს, სწორედ თავდაცვის სამინისტრო მართავს და სამხედრო პერსონალს არ აქვს დიდი არჩევანი იმის გარდა, რომ სამინისტროდან მომავალი პოლიტიკის დირექტივა შეასრულოს. რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს უშუალოდ ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის მიღებას და ამის გამო ამერიკის მიერ საქართველოსთან ურთიერთობის გადახედვას ქვეყნის სამხედრო და თავდაცვით შესაძლებლობებზე? ფიქრობ, ვნახავთ დასავლური დახმარების შემცირებას. ორი დიდი ამერიკული პროგრამა არის საგარეო სამხედრო დაფინანსება და საერთაშორისო სამხედრო განათლება და წვრთნა. ფიქრობ, ისინი შეიზღუდება. ალბათ უკვე არის გეგმები მათი საგრძნობლად შემცირების თაობაზე. ზოგიერთი ეს თანხა სხვა ქვეყნებში გადავა. რაც შეეხება საქართველოს თავდაცვის შესაძლებლობებს, ამას გავლენა ექნება. როგორც ისევ საქართველოდან ვიგებ, რეკრუტირების პრობლემა, რომელიც ქართულ თავდაცვის ძალებს ჰქონდა, ახლა იმაზე უარესია, ვიდრე ოდესმე. მათ ჰქონდათ ტექნიკის უზრუნველყოფის, პერსონალის რეკრუტირების, პერსონალის წვრთნისა და განათლების პრობლემები და ეს ყველაფერი უარესდება. საქართველოს თავდაცვის შესაძლებლობები უარესდება არამხოლოდ ამერიკის დახმარების შემცირების გამო, არამედ ასევე იმიტომ, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტრო უარს ამბობდა იმ ტიპის რეფორმების გატარებაზე, რაც აუცილებელია ამ შესაძლებლობების შესანარჩუნებლად. შესაბამისად, როცა ის უარს ამბობდა რეფორმებზე, ან ეს რეფორმები წარუმატებელი იყო, შესაძლებლობებიც დროთა განმავლობაში გაუარესდა. რუსეთი კი აგრძელებს უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო აგრესიას. მართალია, ხარკივის რეგიონი ახლა განსაკუთრებული ყურადღების ცენტრშია, მაგრამ საომარი მოქმედებები ფრონტის ხაზის სხვა ნაწილებშიც გრძელდება. გადაცემის ბოლოს გაგაცნობთ ორ ადამიანს, ვინც უკრაინას რუსეთის აგრესიასთან გამკლავება შეეხმარება. ამერიკელი სამხედრო და ქართველი ექიმი საერთაშორისო ლეგიონის წევრები არიან. ურთულესი პირობების მიუხედავად ამბობენ, რომ დანებებას არ აპირებენ. სასიამოვნო დახმარება, რაღაც უფრო დიდის ნაწილად ყოფნა. ეს ამერიკელი ჯარისკაცი, რომელიც უსაფრთხოების გამო მხოლოდ თავის ზედმეტ სახელს ნიტს გვიზიარებს უკრაინის საერთაშორისო ლიგაში ერთ წელზე მეტია მსახურობს. მისი საქმე დაჭრილი ჯარისკაცების საავადმყოფოში უსაფრთხოდ გადაყვანაა. ნეითი ერახშიც მსახურობდა, თუმცა ამბობს, რომ დონბასში ნანახი გაცილებით უარესია. ბაღდადში გატარებულ 4 წელთან შედარებით, აქ პირველივე მისიაში არტილერიის უფრო მეტი გამოყენების მოწმე გავხდი, ვიდრე ერახში სულ გატარებული დროის განმავლობაში. ეთი ლეშქაშელი ნეითთან ერთად მსახურობს. რუსეთში დაბადებული მედიკოსი ამბობს, რომ თავს ქართველად მიიჩნევს. 2022 წელს, როდესაც უკრაინაში ომი დაიწყო, რუსული პასპორტი გადავაგდე. მარტში კი უკრაინაში ჩამოვედი. კეთი ბერლინში გაცვლითი პროგრამით COVID-ს ავადმყოფოში მუშაობდა, როდესაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. ის მალევე შეუერთდა საერთაშორისო ლეგიონს. ამბობს, რომ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის გამო უკრაინის მოვლენები მისთვის პირატულია. I saw what they did with the Georgians. ნახე ქართველებს რაც გაუკეთეს. იმ დროს უკვე საქართველოსში ვიყავი, ამიტომ ყველაფერი ჩემი თვალით ვნახე. ასე რომ, როცა 27 წლის ასაკში გავიგე, რომ რუსეთი უკრაინასაც იმავეს უპირებდა, ვეღარ გავჩერდი. რაღაც უნდა გამეკეთებინა. თავიდან ვფიქრობდი, რომ რადგან ექიმი ვარ, საავადმყოფოებს დავეხმარებოდი. კეთის, როგორც მედიკოსის ფუნქცია დაჭრილების საომარი ველიდან ევაკუაციაა. მოვალეობის შესრულებისას ის თავადაც რამდენჯერმე დაიჭრა. გასულ ზამთარს სხვების ევაკუაციის დროს ნეითიც დაიჭრა ხელსა და ფეხში. მისი საავადმყოფოში გადაყვანა კეთის მოუწია.
მანქანაში ჩავსვიდა საველე ჰოსპიტალში გადავიყვანე, თუმცა გზაშივე მომიწია მისი ხელის მკურნალობა. ძალიან ციოდა, მინუს 20 გრადუსი იყო, მას კი ხელის კუნთი ჰქონდა დაკარგული. რამდენიმე თვიანი რეაბილიტაციის შემდეგ ნეითი საქმეს დაუბრუნდა, შრამები არ აწუხებს. ქეთის კი ნოემბერში ოქროს ჯვრის მედალი უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარსარდალმა გადასცა. ანა კოსტიუშენკო, მარია მუგრეხელიძე, ამერიკის ხმა. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მე ეკა მაღალდაძე ვარ. შემოგვერთით მომავალ კვირასაც საქართველოს პირველ არხზე ამავე დროს. ჩვენი ამ და სხვა გადაცემების ნახვა კი ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვებგვერდზე ამერიკის ხმა .com. სიახლეებისთვის თვალისადევნებლად გამოყვევით Facebook-ის, Instagram-ის, X-ისა და YouTube-ის ოფიციალურ გვერდებზე. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით თვაებით.